გამოეხმაურნენ კამპანიის ფარგლებში მოქალაქეებს საშუალება ჰქონდათ აკადემიის სახელმწიფო უნივერსიტეტის მეხუთე კორპუსის მიმდებარე ტერიტორიაზე მობილურ ამბულატორიაში HIV ინფექციასა და C ჰეპატიტზე უფასო გამოკვლევები ჩაეტარებინათ. აკადემიის სახელმწიფო უნივერსიტეტის და რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციის ინიციატივით განხორციელდა 1 დეკემბერში დამბრძოლის საერთაშორისო დღე 1988 წლიდან აღინიშნება მიუხედავად იმისა, რომ დაავადება მართვადია HIV ინფექციის ყოველწლიურად ათასობით ადამიანის გარკვევით. სახელმწიფო თავიდან თქვას? ეს საქართველოშიც ყველა დიდ ქალაქში დაგეგმილია სხვადასხვა ღონისძიება, ცნობიერების ასამაღლებელი კამპანიები იმისთვის, რომ საზოგადოებამ უფრო მეტი შეიტყოს HIV ინფექციაში შესახებ, ასევე ამ ღონისძიებების მიზანია ის, რომ საზოგადოებაში არსებული სტერეოტიპები და ცრურწმენები აღმოიფხვრას. ჩვენ დღეს გვაქვს რამდენიმე ღონისძიება დაგეგმილი, დილიდან საღამომდე იქნება უფასო ტესტირება HIV ინფექციაში და C ჰეპატიტზე და ნებისმიერ მსურველს შესაძლებლობა ექნება, რომ მიიღოს კონსულტაცია და ჩაეტაროს ტესტირება. აქციის მნიშვნელობა მდგომარეობს იმაში, რომ საზოგადოებას მივაწოდოთ სწორი ინფორმაცია ამ დაავადების შესახებ, რომ იყვნენ ინფორმირებულები გადაცემის გზებზე თუ რა დაავადება არის, რომ ეს არის მართვადი დაავადება, რომ ეს არ გადადის საერთაშორისო გზით, საყოფაცხოვრებო გზით და ასე შემდეგ. მნიშვნელოვანია ეს მიდგომა, სტიგმა დისკრიმინაციის შემცირება ამ ადამიანების მიმართ, ვინაიდან ჯერ კიდევ არის ჩვენ საზოგადოებაში სტიგმა დისკრიმინაცია ამ ადამიანებზე, კიდევ უყურებენ ამ დაავადებას, როგორც მომაკვდინებელ დაავადებას, როგორც საშიშ დაავადებას, რაც აბსოლუტურად მითი არის, რაც საშიშებაა, ეს არის სულიად მართვადი დაავადება. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ქუთაისის ოფისში კონკურსის ბავშვთა უფლებებისათვის შემაჯამებელი ღონისძიება გაიმართა. კონკურსი სამოქალაქო განათლების პროგრამის მომავლის თაობის მიერ არის ორგანიზებული.